დღევანდელი გადაცემის სტუმარია ტევე პირველი ჟურნალისტი და ტელეწამყვანი ვიკა ბუკია. ვიკა, გელოცი ძალიან დიდი მადლობა რომ მოხვდით. მადლობა რომ დამპატიჟე. ძალიან კარგად გამიყურები. Да, მინდა გითხრა რომ მანანაზე ბევრად კარგად იმედია. მანანაზე, ხო, რა თქმა უნდა. Ну, а чём речь, ხარ აზემიტის ლაპარაკით, ეს კრასავიცა. Ну, манана тоже. Манана цукос. აზემიტის ლაპარაკი. ხო, ეს თვალი ეჩვევა ამ ბოტოქსებს. Ну, უკვე ხალხს ელამაზება მანანაც. ხო, იცი რა, то, потому что су იღინება. Ай, მე მინდა მანანაზე ვთქვა, რომ მიუხედავად ყველაფრისა, მისი მსოფხედველობისა, სულ გაღიმებულია ეს ქალი და სულ რაღაცნაირად ლაპარაკობს და იცის ეგრე შეჩვევა იცის შეყარება იცის ცუცხასიაძე გადასარევად ცხოვრობს ზუსტად ჩვენ ვიკითხოთ ერთი დღე იმუშავოს ტევე პირველზე ამ თავარზე და მე რომ ნახოთ ეს ტივი მე რომ ნახოთ როგორ გაიცინებს როდის გაგიჩნდა პირველად ეგიდია რომ გაიკეთებინა ანუ მანამდე აკეთებდი და მე უბრალოდ გადაწყვიტე რომ მოდი ერთი TikTok-ზეც რაღაცას ვიმაიმუნებ თუ აი ესე უცებ გადაწყვიტე Instagram-ის stories ეს არის ეს ფილტრი აა ეს Instagram-ის არის და რომ დავხედე ამ ფილტრს და რომ დავინახე ჩემი თავი ძალიან ეს и автоматурად წამოვიდა ეს სიტყვები ვაი შენს პატრონს აი რაღაცა არც დამიგეგმოს ეს ანუ აი ეს ფილტრი ითხოვს აი ამ ყველაფერს ამ დიალოგებს და ამ მონოლოგებს და ამ ყველაფერს რასაც მანანა აკეთებს უხდება ამ ფილტრს პირველი ვისანახე როცა ამ ფილტრით გააკეთე ეს ვიდეო აი პირველი ადამიანი ვინ იყო ვისაც ვთხარი რომ ნახე არაფერი დავდე ინსტაგრამზე ცო მაშინ ისეთ ეხა უკვე რაღაცა ის ხდება ჩემ თავს არ ბევრი ადამიანები უკვე დავიმეგობრე ასე ვთქვათ და მანანას ყავს გულშემატკივრებ და მაშინ ცოტა ხალხი ესე უყურებდა მანანას და ვერთობოდით რა ჩვენთვის და მე ნელ-ნელა აღმოჩნდა რომ ეს მანანა მოწონს უფრო მეტ ადამიანს ვიდრე ჩემს ბლიზაიში ხალხს კი არა შეიძლება ამ ეტაპზე მანანა უფრო ისე იყოს ახლა შენზე მეტად შეიძლება მანანას გადამყლაპა მანანა გადაკლაპა ხო სადღაც რომ მივდივარ გიყურებთ რომ მეუბნებიან მიხარია გონია რომ გადაცემას გულისხმობენ და აღმოჩნდა რომ ანანას გულისხმობენ ხო ხელი ოჯახით მე მგონია რომ უკვე იმდენად პოპულარულია შენი ეს პერსონაჟი რომ შეიძლება აი მალე შემოგთავაზო რომ მაგალითისთვის როდესაც საქართველოს თბილის ობაზე რომ წაიყვანო რამე ან მაგალითად კორპორატულების საყვანა შემოგთავაზო ქალბატონ მანანა შენ რა კაცო წოდება მაგილო როგორი წოდება საპატიო თბილისელი როგორც შენ თუ როგორც მანანას მე აღარ მომცემს მაგას მე ხო და არა შეთაშორს აი ბევრი მწერს რომ აი დღესაც მივიღე ეს წერილი რომ ქალბატონო ვიკა ძალიან დიდ პატივს გცემ თუ რაც მე თქვენ გაგინეთ ამოგატრიალეთ ყველაფერი და ბოდიში და ესა ვერგიცანით და ესე მწერენ ხოლმე რა ანუ თავიდან ვერ ცნობდნენ თავიდან დეჩემიც ვერ ცნობდა ერთხელ მივედი სახში ხედა კურსასმენები უკეთია რაღაცას სკროლავს და რაღაცას ამბობს პირუტყვი რეგვენი რაღაცებს ელაპარაკება მონიტორს ესე უკაკუნებს კი დედა რას აკეთებ ეს ქალი ბოტოქსიანი ვიღაცა. აღმოჩნდა რომ ანანას ლანძღავს. უშველეს სიტყვებით. იმდენად რეიტინგული პერსონაჟი გახდა უკვე და რეიტინგული პიროვნება, მოდი პირდაპირ ასე ვთქვა, უკვე პერსონაჟიც აღარ არის რა. რომ მე არ გამომიცხავ რომ ქართული ოცნება გარკვეულ დროის მერე დაგეკავშირდეთ ძალიან თუ გაუჭირდათ ესე საარჩევნო შეიძლება გთხოვონ რომ აი როგორც ქალბატონი ჩვენთან პარტიაში რომ შემოხვიდე იმიტომ ჩემი აზრით ძალიან დიდი შანსი გაქვს რომ პარლამენტის თავმჯდომარე გახდე თუ ესეთი ტემპებით გააგრძელე რა ლაპარაკო და გვეყოლება TikTok პერსონაჟი კი არა და Instagram პერსონაჟი ეგღა გვაკლი ერთ-ერთი ეგღა დარჩა რომ უარს ვიტყვი თუ რა ხო უარს ვიტყვი ხო თავარი არ დამეჭირონ მანამდე მე მაგის შეში მაქვს იმიტომ რომ შაყერს ხო რაღაც ტკივნეულად აღიქვამენ დაცინვას და მოკლედ რაღაც მეცახელებს და ასე და ასე შემდეგ. ანუ ეს ფაქტია, ეს უკვე ნუ მაგაში გამოვიჭირეთ რაღაცაში მაინც ხომ და გამოგვეჭირა ესენი და ანუ დაცინვა ძალიან არ უყვართ. კაი, მოდი დაუბრუნდით ახლა ვიკას. და ვიკა არ არის საინტერესო. როგორ არის? რა ახლა არა, უცი ყოველ შემთხვევაში ჩვენ მოგვიწეს როგორც ვიკა. ცარიელი ფურცლების დაჭერაზე რა ასეთი? ო, ცარიელი ფურცლების ფობია აქვს, როგორც აღმოჩნდა ქართულ ოცნებას, ხო? ცარიელი ფურცლების და რა უნდა ვთქვა, ანუ ეშინიათ ცარიელი ფურცლების და იმ მეცახელის იქ რო იწერება ხოლმე. ბეროშვილის მეცახელისაც ეშინიათ. ყველა ჩართულია მე ამ ამბავში.
კი, მე ვფიქრობ, რომ აი ხალხმა შეცდომა დაუშვა, რომ წარილი ფურცლებით დადგნენ იქ, იმიტომ რომ მე ვფიქრობ, რომ ჯობდა დაეწერათ უბრალოდ რაღაც ამ წარილი ფურცლებზე, იმიტომ რომ აშკარად ახან წარილი იყო. ინტერპრეტაციის საშუალებას იძლეოდა და ქართულ მოწნებამ უფრო უარესი ფიქრა გაიგე. წარმოიდგინა რა შეიძლება ეწეროს. ხო, რომ რაღაცა ცუდი ეთქვათ შეიძლება მათზე და რატო? მე მინდა მათ მიმართო. რატო? იყავით პოზიტიურად განწყობილები. იმ ცარიელ ფურცელში ვიღაცაც დაინახავს, რომ ვიღაცა ცუდს დაწერდა, ხოლო ვიღაცა დაინახავს, რომ კარგს დაწერდა. თქვენ კარგი მხარეს გჯეროდეთ. ვიღაცა ჭიქაში ხედავს, რომ ჭიქა ცარიელია, ხოლო ვიღაცა ხედავს, რომ ნახერად სავსეა. როცა ტევე პირველზე ხარ ხოლმე და აცხადებ და საერთოდ მე მქონდა ადრე დაახლოებით რამდენი წელს ვიყავი 16-17 წელს ვიყავი, როცა პირველად დავფიქრდი იმაზე საქართველოში რა სკოლაა ესეთი ჟურნალისტიკის, მეთქი ფიქრობდი, როცა დადებით ამბებს და დიკოსაც უთხარი იქ სხვადასხვა ჩვენთან რო იყო, დადებით ამბებსაც კი რომ საშიშად აცხადებენ მეთქი. აი მაგალითად საქართველოში სტინგი ჩამოვიდა და ბავშვებს აახლოთ კანფეტები დაურიგა. აი ეს რატო აკეთებ? შენ მე ვაკეთებ ეგრე. არა, შენე გარგაკ. აი შენე გარგაკ. ხო, ისე არ მიყვარს ესე გიჟურად მოყოლა ამბების, მაგრამ არ ვიცი, ახლა რა კი არ ვაკეთებ ამასაც, თავისთავად ხდება ხოლმე. და ის არ გემართება, რომ მაგალითად რამეს რომ საშინელებები მემართება, სახელები მე, აი ხო არა ეს სახელი და გვარი, აი გვარიც რო სახელია და სახელიც რო სახელია, მაგალითად გიორგი დავითაძე, საოცრად დავით გიორგაძეს ვეძახი, არ არსებობს ეს და თან ჩემი პროდიუსერმა იცის ეგ ამბავი, სულ მაფრთხილებს, ვიკა არ შეგეშალოს, სულ მეშლება. გუბაზ ბუბაზი რო დაუძახე და მთელი ორი დღე TikTok-ზე ვიყავდი, ეს კოცები რო დამათრევდნენ, უტვინავ და რაღაცებს უწევდნენ, ხო გახსოვს. სხვათაშორის კიდე ტროლებს, აი მანონას მერე რა ახასიათებს, ვიცი, ახლა უბრალოდ ტროლებს კი არა, აი ვიღაცებს რო არევასები რა, აი შენი შენ როგორც ჟურნალისტი რო არ მოსწონხარ და თან ამას რო ვერ გეუბნებიან და ეს რო აქებენ მანანას და უეს მანანა გენიალურია და ეხა ვერ მიკყავს თან ვერ გეუბნებიან, მაგრამ აი კიდე გადაბარგდე. მეუბნებიან სულ ანუ მას მინიშნება, რომ აი ძალიან ცუდი ჟურნალისტი ხარ, მაგრამ აი ეს გეხერხება, ეს სტინგიცი. აა და ის შენისფერო მონახე გენაცვალეთ. ეს შენისფერო მონახე. მე ვფიქრობ, რომ ცოტა მანანასავით რო ვლაპარაკობ, ატყობ, ხო? არ, თქვენ უბრალოდ ერთი ნაწილი ხართ. ანუ მე ვატყობ. მე გეტყვი კაი ამის. შენ გააკეთე, მანან რა გვარია შემახსენე? ჩიქობავა. ჩიქობავა, ხო. ბებია ჩემის გვარი. ხო და ესე რომ გააკეთო ღამის შოუ მანანა ჩიქობავასთან ერთად. ჩემ ეს წარმაგალითი. ხო, არა, ახან გეუნებიანთ რომ მე თვითონ საერთოდ არ უნდა გადაბარგდი, მშვენიერად გამოგდის შენი ამბავი, სხვათაშორის. ისე სულ გინდოდა რომ საინფორმაციო გამოშვების წამყვანი ყოფილიყავით, თუ იყო პერიოდი როცა უფრო ან საავტორო გადაცემაზე ფიქრობდი ან რაღაც უფრო სხვა მიმართულებით. ნუ ეხა ამინზე ვერ წარმოგიდგენი ხარ შე რომ გამოვხდი და თქვა რომ დღეს ხოროწყუში იყო პლუს 15. ეს წარმოგედგინა, ხა ესეც არ წარმომედგინა რაღაც ფილტრს რომ დავიდებდი და ტინგიც რომ დავიწყებდი. არა, უბრალოდ შენ იმდენად ისეთი უკვე ისე გაგიჩნდა. მე ვიყავი კულტურის ჟურნალისტი სულ. და რაღაც აი მანანებთანაც ხშირი ინტერვიუ მქონია რაღაცნაირი კულტურის მუშაკებთან. ხო და ნუ რომ მოვედი ამ გადასვათაშორს ტევე პირველში რომ მოვედი, მითხეს რომ ეს ვატო მითხრა რომ რაღაცა ისეთი გადაცემა გვინდაო დესერტიო. და რა დესერტი? ყოველ ღამე მიტინგებს არბევდნენ და მე რო ყოველ ყოველ ეთერში დაჯდომის დროს მეგონა რომ რაღაცა ისეთ ამბებს, ცოტა ლაიტი ამბებს წავიკითხავდი, ამის შესაძლებლობა ორი წელია არ მომეცა. იმიტომ რომ საერთოდ ეს დესერტი არ ხდება არანაირად, თქოს რომ არაადეკვატური ვიქნებოდი მე რო სხვა ამბები მომეყოლა. ასე შევრჩი აქტორე. რა გუშველება ვიკა, იცი რა მაინტერესებს? რა უნდა გავაკეთო? აი რა უნდა გავაკეთო? არა, გარდა მაგისა რომ დარწმუნებული ვარ, ალბათ 700 ჯერ გეკითხებიან დღეში რა გუშველება. მართლა რა უნდა გავაკეთოთ? ეხა ცარიელ ფურცლებზე იჭერენ. უბრალოდ თუ გაივლი იჭერენ. აი მაგალითად გინდა ერთი გამოცანა კითხვა. მეტი. აი როგორ უნდა გაიარო პირველი სკოლიდან, როგორ უნდა მოხდე რუსთაველის მეტროსთან ისე, თავისუფლებაზე უბრალოდ. როგორ უნდა მოხდე პირველი სკოლიდან თავისუფლებაზთან ისე? რო პარლამენტთან არ დაგიჭირო. ანუ როგორ უნდა გაიარო ეს? კოცი უნდა იყო. ეგ ძალიან კარგი, კარგი პასუხი არის. მაგრამ ერთ-ერთი კიდე საერთოდ ყველაფრის წამალი ეგ არის. ეგეც მართლა. რაც უფრო კოცი ხარ, მით უფრო ბედნიერი ხარ ამ ქვეყანაში. ხო, ისე ეგ ხა ისეთი რამე თქვი, შეიძლება ძალიან ბევრი ისეთი სამედიცინო სფეროს წარმომადგენელი ექიმი, რომელთანაც მივლენ და ეტყვი რა ოქნა, ნუ ცუდათ ვარ, ვერ ვარ, უბედურად ვარ. ამ ფსიქო, ნუ თქვენ ეტყობა კოცი არ ხართ. ესეც რა არის? თქვენ ეს ან გახდით კოცი.
ყველაფერი გახდი კოცი და ყველაფერი მოგვარდება. ეშტე გახდი კოცი. მე მითხე შენ შემოგთავაზო ვიკა ერთი ბლიც თამაში. ეგეთი თამაში უკვე ქვია ბლიცი, მე შენ უნდა დაგისვა კითხები და შენ აი ესე უბრალოდ ავტომატიკაზე მიპასუხო. ამ დიდი დაფიქრება მაგას არ ჭირდება, არანაირი ლოგიკა არ არის აქ. თავარი, თავარი არის ის, რომ იყოს ხარტ. ეხა შენ ჟურნალისტი ხარ, მომავალი პოლიტიკოსი, შენ არა მაგალითად, ხალხატო ნანანა, ამიტომ შესაბამისად შენ უნდა იყოს ხარტი. მე შენ დაგისვა კითხვებს და შენ უბრალოდ ეგრე უნდა მიპასუხო. კითხვები საკმაოდ აბსურდულია, ამიტომ ოიში, ისეთი სერიოზული არაფერი. გამოხდეთ, შეიძლება ჩვენი სტუმარი ჩვენ ვიწყებთ თამაშ ბლიცი, ჩვენი ერთ-ერთი ყველაზე საყვარელი რუბრიკა. ვიკა, ზათქა. ვიწყებთ. რა სახეობით ცურავს ბაყაყი? ძაღლურად. ძაღლურად. სად უნდა სიყვარულს მალვა? კარადაში. თავს ემოთ თუ ძალა არა, მაშ რა? ნუ თავს ქვემოთ არის ალბათ. რომელი კვილი არ გაესინჯება ნაჩუქარ ცხენს? სიბრძნის. ვინა სწავლა ქსოვა წითელქუდას ბებიას? მას ქსოვეს მასწავლობა. რა თქმა უნდა, დაკიდავებული პედაგოგი ყავდა, აბა რა. რამდენი აქვს ხელფასი მეშვიდე ჯუჯას? მეექვსე არაფერი. მეშვიდე ჯუჯას რამდენი ქონა ხელფასი? არა უღია სამი თვეა ხელფასი. ეგენის. ჩვენ ხო ყავს პერსონაჟებია. ჩვენ და მეშვიდე ჯუჯა. ის ექვსი კარგად არის. თხამ თუ ვენახი შეჭამა, რა ვერ რა შეჭამა ვენახი? ვენახი არ არის, გაკაფეს და მოცვის პლანტაციებია. მართალია, მართალია. ესეც ერთ-ერთი რეფორმა იყო, რომელიც გარდაუვალი და უცლებელი იყო. რა წერია ცარიელ ფურცელზე? ოო, არ თქვა ეხა ის. ვერ ვიტყვი იმას. არ თქვა. მეცახელი. ხო, მეცახელი არ თქვა. ეგეთი უზრდელი კი არ ვარ, ოპოზიცია როა უზრდელი და ენა გატლეკილი. მე ესეთი არ ვარ. თავშეკავებული ვარ. ბევრად. შინაგანი კონფლიქტი არ გაწუხებს ხოლმე? ანუ უცებ არ გინდება რომ მაგალითად რომ გამოაცხადებ რამე ნიუს და იტყვი რომ აი ბავშვები პარლამენტთან დაიჭირეს ცარიელი ფურცლების გამო. აი ეგრევე არ გინდა რომ დააყოლო. ნუ კანიეშნა, აბა რა იქნებოდა? აჩომანი დუმალი. აი ხანდახან აი მადგას რა ეხა რო ვფიქრობ გულში ხა ვერ წყოდი ვაი შენს პატრონს. მაგრამ ნუ ეხა ზივარ ყვიანი სახე. აა სახეზე შეიძლება იქ. სახეზე ხო. ხანდახან გამეპარება ხოლმე გადაცემის წაყვანის დროს ჩემ პროდიუსერი ჩამძახეს ყურში. ვიკა მოაშორე ხა მანანა ოპოზიცია რაღაცები წამომწდება ხოლმე ეხაც რომ ლაპარაკობ შენთან ჩემს თავს გამოვიჭერხალ მე რა რაღაცებს ჩავარტყამ მანანებს. აუ ვიკა იცი რა მიდაგთხაო, მე ძალიან დიდი ხანია ამ ვიდეოს უყურებ, სულ მიჩდება სურვილი რომ იქნება რაღაცა ხა რომ ღეროდე ვიტყოდი დუეტი მეთქი, მაგრამ დუეტი მარტო სიმღერაში ხო არ არის, მოდი და იქნება და ისედაც შეგვიძლია გავაკეთოთ და ტელეფონი ავიღოთ ეხლა და იმ ფილტრით, მე არ ვიცი, მე მეკონა TikTok-ის ფილტრი იყო, Instagram-ის ფილტრით შენიყავე მანა და მე უბრალოდ აი გვერდზე რიგითი გამლელი ადამიანი ვიქნები, ან მე ვიქნები მე, კაცო, იგლო რა. და ჩემს თავსაც გავუხარდე. აი შევეცდები, რომ საინტერესო იყოს. დოდო, მოვედი ილიუშკასთან. გაგზოს ილიუშკა, ლამარ ორჯონიკიძე შვილიშვილი, ამხელად ბიჭი გახდა, გიჟდები როგორ მასოს. მე შეიძლება დაიბადე ბებია შენი კრასავიცა გიჟგავდა ისე უხარო და ბებო დამიყვარს ბებო და რავი უგოძიეს და მე ხო საერთოდ კალბატონი მან სხვადასხვის უვიძახი ხომ ძმაკაცებმა არიციან ძმაკაცობა როგორც კალბატონმა მანე გიჟდები როგორია ნახეთ გიჟდები ბეჭე ბანდეტი რო არის და ცოტა ხულეგანი კანიშნა ირაკლის ამხანაგი ღარებაშვილი ნუ გზარი დაყავდა ესენი ერთად ჩოგბურთზე ფომნიშ ხო როგორ არის უგები ოს უგები ხო რა ვიცი ამას ამობჭრი შენ რო ირაკლის უგები არ არის ეგ აღარ გაწყო არა ეგეთ რაღაცებზე ძალიან ჭედავს და მე მანანას მურეკავს ნუ გზარი ხო მანანა არის ესეთი ფუტშისტი იყო, მერე ფაშისტი იყო, მოკლედ ეს ყველაფერი იყო. ყველანაირი მესიჯ ბოქსი ქოცების საქს შეზელილი, გადაყლაპული. მოკლედ ამ ყველაფერს ასხივებს და აფრქვევს. ძალიან ცუდი ქალია ოღონდ ეს მანანა. ხო მარა ბიჭო, აჰ ეს აბაიანია რაღაცა. მართლა გეუნებია იმ პონჩი რო ბაზრობს, ანუ ეგეთი პოზიტიური. ეხა ყველა დაბღერელი და რაღაცნაირია და ეს მანანა იწდება. მანანა რატო არ იქნება დაბღერელი გადასარევად ცხოვრობს და ყოველთვის კარგად ცხოვრობს და კიდევ ერთი თამაში გვაქვს ჩვენ, ისე არ გაგიშვებთ აქედა. შენ იცი ძალიან კარგად, რომ საქართველოსში ძალიან უყვართ პოლიტიკოსებს, რაღაცაი ძალიან ხრწოვან ასაკამდე პოლიტიკაში ყოფნა, ანუ
მოკლედ რო გითხრა ესე იგი თავისი თითქოს ვერ ხვდებიან რომ ნელ-ნელა უნდა ჩამოშორდნენ ამიტომ ბერდებიან მოხუცდებიან მაგრამ ჯერ კიდე პოლიტიკაში არიან ამიტომ ჩვენ ეხლანდელი პოლიტიკოსები რახან მათ უნდათ რო სიბერემდე იყვნენ ცოტა ასაკი შევმატეთ დავაბერეთ ოპოზიცია ისედაც აპლიკაციაში ხო ისედაც გამოცნობა დადგენილი იქნება ისედაც პლუს 10 წელი აქვთ ისედაც ხო ჩვენს პრინციპში ყველას კი 10-15 10-15 წელი ყველანი წინ ვართ კაი მაშინ ახლა შენ უნდა გამოიცნო პოლიტიკოსები ესპანდელი პოლიტიკოსები დაბერებულები აპლიკაციაში უნდა გაარტყა მაშ ასე პირველი მზად ვართ პირველი დავიწყე ნირაკლი. ნუკა. ოღონდ იმედია ამას საქში აი ამ ჰალსტუხით და აი ამ ფონზე არ იქნება ხო და უფრო რაღაც შინაურულ გარემოში იქნება. მე ვფიქრობ რომ შეიძლება იმ დროს ისეთი დრო იყოს რომ უკვე ცოტა სხვანაირი ბიჭაკი ცეცვას. ეს ვინ არის? ნიკა მელი. როგორი გავს ვიღაც დათოყიფიანს გავს. დავიტყიფიანს ნიკამელი წვერით. კაი, შემდეგი? ლამბერი ნიკა. ოო. რაღაც ფრანგ დიპლომატი. ჟაკლინ გახიანის ქმარი, ლამარას დაკალეს. რომელსაც ნიკა ხიენი სახელი. ჟაკლინ გახიანი, ჩემი პადრუგა. მაგის მეუღლე არის ეს. ჟაკლინ გახიანი, ჩანთასაც ხედავ, რომელიც დიპლომატის ჩანთა რო უკიდი. შემდეგი? ჟაკლინ გახიანი. ფანა ბატონ ამირანს გავს აი გარი არა ამირანსო ვიზე გამყრალიძეზე გამყრალიძე მეკონა პოლიტიკოსია მე როგორ იგა არა გავს თქო ხო ეს არის გავგიჟდები ახლა კარგად დაუკვირდი მე თუ ეს თუ ეს ვოლსკი გია ვოლსკი ეს გავდა ბრიტანელი მოხიკანი კომუნისტური პარტიის თან ჩემი ვიდეოები მაგხსენდა ეს იგივენაირი ბატონელემა ხაბეშული არ ცნობა ზუსტად იგივენაირი არა ეხა როგორ გიყვი არ შეცვლილა ერთი წამი გორბაჩო ზემოც კლინტი უნდა და ეგ არის ლევანი არ არის შეცვლილი საერთოდ მე იგივენაირი იქნება მე ეს ვაი მე საფა ა ვაი მე ეს და უნარაცი სულ დაუკვირდი დაბერებული საბა დავს დინარაცი ხო შემდეგი ოპა ეს რაღაცა ამერიკაში რომ ხო ტეხასის გუბერნატორი ტრამპის მასია ტენესის გუბერნატორი მისტერ ჯოშ გავგიჟდები ინგლვუდი When I have to go like a don't run brain. ახლა წვერი რო დაადეთ თავზე სანტა კლაუს გავს, ანუ სანტა კლაუსი რო ვერიცნა, შენი ძალიან ახლობა. გი არა. აუ მართლა ის ჯაფარა ხო არ არის? ჯაფარა, აბარა, სადაც ტეხასი და ამერიკა იქა ჯაფარა, აბარა. მეგონა რომ ხაპასხუპით ვიტყოდი ყველას და არ არის ხდება. ცოტნე რა ცოტნე სტანზეც ჩააცვით ესეთი გამოწყობილი ცოტნა კობერიცი არაზრს არ მინახავს ჩემთან რომოდეს ხო მიკი მაუსის მაიკები აქვს არა იცი რა როგორც ჩა ეს არის მომავლიდან ფოტო ვიკა და ის მერე გახდება კონსერვატორი ეს ხო ბუნებრივია რომ ასაკში რო შევა იქნება გაქანებული კონსერვატორი ოპა გიორგი ვაშაძე. აქ არ გავს. თუთაში ეს ერთ-ერთი პერსონაჟი გონდა. ჯონჯოლია მაიმუნია, ღორიშვილია ნამე. აი. აა, ოხანაშვილი ბატონი ამრი. თესეუს. უბრალოდ ისე ვინფონზე რო არის და ის ტრიბუნასთან ძალიან ჟუტკია იქამბობი. აუ, ეხა წარმოვიდგინე ჩვენ და მე ჩვენ ჩვენ ხასაკში ვარ და აღრო ლაპარაკობთ რო მაჭოტაცე ბატონი მაჭოტაცე ზოგიერთი გიენაირი რო არის მერეც კი აუ კარგი იყო ძალიან თავის აბონისტები ჩვენ სტუმარს ვიღაცებზე ძალიან ბევრი ფიქრი დამჭირდა ვიკა საოცარი ადამიანი ხარ
მადლობა იმისათვის რომ ხოდი ჩვენთან ვიცი რომ გაწამაწია და გადარბენა გაქვს თან შენ ის ფორმატი არ არის რომელზეც შეიძლება გიჟდები შენ ძალიან მრავალმხრივ ისეთი ნიჭიერი ადამიანი ხარ რასაც ვქვი ადამიანი ვიქტორინოქსი სამსახიობო ბავშვიც უნაცადო ჩემი აზრით შენ ბედი იმიტომ რომ მართლა აი ჩემი ცოლი მსახიობი და სულ იმასო რომ უნიჭიერესი გოგოაო ვიცი რომ ძალიან დაკავებული ხარ მაგრამ მადლობა რომ მოხვედი ჩვენთან დარწმუნებული ვარ რომ აყურებელმა ძალიან ისია დიდი მადლობა ესე იგი ქალბატონებო და ბატონებო ვიკა ბუკია დიდი მადლობა ჩავედი